როგორ ვითამაშოთ გროვე გარდენი. მეგობრებო, წინა ვიდეოში მოგიყევით გროვე გარდენზე რაღაც ისტორია და თქვენ რადგან ვინც არ იცით, ეხლა უნდა გასწავლოთ როგორ ითამაშოთ გროვე გარდენი. და ეხლა აგიხსნით გროვე გარდენი როგორ ითამაშოთ. მაგალითად, ეს არის seed shop-ი, ანუ აქ ხო არის რაღაც ლურჯი იქ. Garden seeds, ეგეთი რაღაცები რო აწერია. მაგას დააჭერ, მიხვალ აქ, ამას ქვია სემი. შემდეგ აქ ნახავ რა იყიდება, მაგალითად ვიყიდოთ tomato, მეტი არაფერი არ არის. კაი. და მერე მიხვალ. აიღებ, აი ეს არის შენი ინვენტორი, ეს რაღაცა ჩანთა თუ რაღაცა. და აიღებ ამ ტომეიტოს. და დადგავ, აი ძალიან მარტივია, შენ გარდენში უბრალოდ უნდა დააჭირო და ეს გაიზრდება მალე. შეგიძლია დაუდგა რამე ან მორწყა. ანუ ეს არის რაღაცა, რაც აი აქ მიხვალ რა. შეგიძლია ფეხითაც მიხვიდე ჯერ. ანუ ფეხით უნდა მიხვიდე ჯერ, მერე იყიდო და მერე გადატელეპორტირდები. მერე აქ ნახვავ რა იყიდება. მაგალითად ვიყიდოთ ეს ორი, ეს ორი და ესე იყიდი რა ჩვეულებრივად. ეს არის pet shop-ი, რაშიც იყიდი შენ ცხოველებს. დააჭერ show me the egg shop. მაგალითად ვიყიდოთ ეს. და ვა, ბაგ-ეგია სტოკში, ეს ძალიან მაგარია მეგობრებო. და აი აქ არის ჩემი ცხოველები. ძალიან გამიხარდა რომ ბაგ-ეგი არის სტოკში. თან მე ვთამაშობ მაშორსთან ერთად. და ძალიან მარტივია ამის თამაში. ძალიან მარტივია მართლა. შემდეგ ეს ჩვეულებრივ დადებ როგორც CD როგორც უნდა დადო. წავედით აქეთ. და აქეთ არის ჩემი ოთახი, ანუ ეს კოსმეტიკებია ესენი. რითიც შეგიძლია მორთო შენი გარდენი. აქ შეგიძლია გაყიდო ნებისმიერი რამე, ნებისმიერი რამე. მაგალითად გავყიდოთ, ეხა ვერაფერს ვერ გავყიდი. აი ამ ორს ვერ გავყიდი. ამის გამო ავიღოთ აქ აქედან რამე და გავყიდოთ. ძალიან მარტივია, ნახვამდის.